რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის სერგეი ლავროვის განცხადებამ იმის თაობაზე, რომ ის მზადაა დაეხმაროს საქართველოს, როგორც თავად უწოდებს, მეზობლებთან, აფხაზეთთან და სამხრეთ ოსეთთან ურთიერთობების დალაგებასა და ნორმალიზებაში. თბილისში და არა მხოლოდ დიდი რეზონანსი გამოიწვია. ქართული ოცნების წარმომადგენლებმა ლავროვის მზაობა დადებითად შეაფასეს, ოკუპირებული ტერიტორიების დე-ფაქტო ლიდერებმა კი თბილისს ჯერ მოსკოვთან ურთიერთობების, დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენა ურჩიეს. ანალიტიკოსები ვაშინგტონში ამბობენ, რომ საქართველოს ისტორია სავსეა იმის მაგალითებით, რომ რუსეთს მეზობელ ქვეყნებში მხოლოდ მისდამი მორჩილი მთავრობა სურს და სჭირდება და მისი დაპირებებიც ახლაც ისეთივე ყალბი და ცარიელი იქნება, როგორც აქამდეც ისტორიაში არაერთხელ ყოფილა. რეგიონის საკითხებზე მომუშავე არაერთი მკვლევარი და ყოფილი დიპლომატები ჩვენთან საუბარში ამბობენ, რომ მიუღებელია ასევე საქართველოს მხრიდან ბოდიშის მოხდის საჭიროებაზე საუბრის დაწყება, რადგან ამ კონტექსტში ეს სულაც არ არის შერიგებისკენ, მშვიდობისკენ თუ ურთიერთპატიებისკენ გადადგმული უწყინარი ნაბიჯი. მე აფხაზეთს, სამხრეთ ოსეთს, საქართველოს და რუსეთს წლებია ვაკვირდები და სააკაშვილამდეც და 2008 წლის ომამდეც რუსები იყენებდნენ აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთს როგორც ინსტრუმენტებს იმისთვის, რომ საქართველოს მთავრობაში ბალანსი დაერქვიათ, დაბნეულობა შეეტანათ, ერთიანობის იდეის, დასავლეთისკენ მოძრაობის იდეის პრევენცია მოეხდინათ. მაშინ რუსეთის სამხედრო კუთხით არც ესე ძლიერი იყო და ის ამ ორ ადგილს უბრალოდ საქართველოს წინააღმდეგ ბერკეტად იყენებდა. წლების წინას და ახლაც ისეთი განცდა მაქვს, რომ რუსების ზანია აჩვენონ ქართველებს, რომ ერთადერთი გზა, როგორც ისინი ამ ტერიტორიების დაბრუნებას ან მასთან ურთიერთობის ნორმალიზებას შეძლებენ, მხოლოდ რუსეთის პირობებით მოხდება და არა დასავლეთისკენ მოძრაობით. ვფიქრობ, რასაც რუსები, როგორც ჭადრაკის სტრატეგიული მოთამაშეები ელოდნენ, იყო მთავრობა, რომელიც საქართველოში ძალაუფლებაში მოვიდოდა და იქნებოდა მათი მხრიდან ასეთი ტიპის ოვერტიურებისადმი მორჩილი. It is a different thing to say that. იმის თქმა, რომ ერთი მხარე ბოდიშს სიხდის, ეს ნიშნავს, რომ ეს მხარე წუხს, ნანობს რაღაც კონკრეტულ მოქმედებას, რაც როგორღაც მისი ჩადენილია. ეს ბევრად იმაზე შორს მიდის, ვიდრე საჭიროა მოლაპარაკებების დასაწყებად. ეს მიდგომა მიუთითებს, რომ სანამ იმას ვაკეთებთ, რისი გაკეთებაც ჩვენგან მოსკოვს სურს, ყველაფერი რიგზე იქნება. პირობას გაძლევთ, რომ როგორც საქართველოს ისტორია განმეორებითად აჩვენებს, ეს არ მოხდება. ანალიტიკოსების აზრით, არჩევნების წინ ამ თემებზე საუბრის გააქტიურება არის რუსეთისგან კიდევ ერთი მცდელობა, რომ დააინტერესოს ქართველი ხალხი დასავლეთისგან დაშორებით, შესაძლო ნეიტრალიტეტით და მოსკოვისთვის მოსაწონი ნაბიჯების გადადგმით. ანალიტიკოსები, მკვლევრები, ყოფილი დიპლომატები ჩვენთან საუბარში წინასაარჩევნო კამპანიის ფარგლებში ომის ნაცვლად მშვიდობის არჩევის მოწოდებებზეც საუბრობენ, ასევე უკრაინა საქართველოს შედარებითი ბანერების გამოქვეყნების თაობაზეც და ამბობენ, რომ წარმოუდგენელი და დაუჯერებელია იმაზე მითითება თითქოს და რუსული ჯარის მიერ მოტანილი სიკვდილიდან გრევა უკრაინელი ხალხის არჩევანი იყო. It's always a good idea. ყოველთვის კარგი იდეა ხალხს უთხრა, რომ შენ მშვიდობა შეინარჩუნე. ეს ისაა, რისი მოსმენაც ხალხს უნდა. ამასთან არგუმენტი, რომ საქართველოს მთავრობა მშვიდობა შეინარჩუნა იმით, რომ უკრაინას მხარი არ დაუჭირა, ან იმას გულისხმობს, რომ რუსეთი აპირებს ყველას და ესხას თავს, ვინც ეს გააკეთა, ან იმას, რომ საქართველოს პოზიცია გააკეთოს ის, რაც რუსეთურს უნიკალურად მართებულია. მაგრამ თუ ასეა, მაშინ რასაც ქართული ოცნება ხალხს ეუბნება, ისაა, რომ სანამ ჩვენ ვაკეთებთ ყველაფერს, რაც მოსკოვს სურს, ის ჩვენთან არ შემოიჭრება. ყველა ლამაზი სიტყვის მიღმა ეს ამას ნიშნავს. მაგრამ მაშინ რამდენად განსხვავდება ეს იმისგან, რაც 1991 წლამდე იყო. შედეგად, რასაც ქართული ოცნების წარმომადგენლები ამბობენ, არის დამოუკიდებლობისთვის ქვეყნის ბრძოლის და შემდგომი ბრძოლების ღალატიც. შეერთებული შტატების დიპლომატიური უწყება ამერიკის ხმასთან კომენტარში კიდევ ერთხელ უსვამს ხაზს იმას, რომ სწორედ რუსეთია ის ქვეყანა, რომელიც საქართველოს ტერიტორიის 20% უკანონო დაკონტროლებს და ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების პირობებს გამუდმებით არღვევს. ქართველ ხალხს კი სულ მალე ექნება შესაძლებლობა აირჩიოს საიტ სურს წასვლა.